მომავალ წელს გადავა. გადაღულა და მომავალ წელს მოხდება ამა თუ რესურსი იქნება ამის არ აი 752 ოჯახია, ვიზაც დადებით პრეზიდენტები რომ ვაკეთებთ და ის ნახევარი ცოტა წელს მოხმარდეს. კიდევ 800-მდე დევნილ ოჯახს ეთქვა თანხმობა სახლის შესყიდვაზე. მათთვის იქნება საუკეთესო წინა საახალწლო საჩუქარი. წელს უპრეცედენტოდ ბევრი სახლი შეუსყიდა სააგენტომ დევნილ საზოგადოებას, თითქმის 3000-მდე. ჩვენ მომავალ წელსაც ვაპირებთ ძალიან აქტიურად განვვითაროთ ეს პროგრამა. წინა საახალწლო 800 ოჯახთან დაკავშირებით მივიღეთ დადებითი გადაწყვეტილება შესყიდვის პროგრამის ფარგლებში და ამ ოჯახებს უკვე დღეიდან შეუძლიათ წარმოადგინონ საცხოვრებელი სახლები, რომელსაც სააგენტო უმოკლეს ვადაში შეუსყიდის. ამ პროგრამის ფარგლებში 3000-მდე ოჯახს დადებითი გადაწყვეტილება ეთქვა მიმდინარე წლის განმავლობაში და მათთვის უკვე საცხოვრებელი სახლები შესყიდულია. ეს პროგრამა 2026 წელსაც აქტიურად გაგრძელდება და დაახლოებით ისევ ამ რაოდენობის ოჯახებს შეუსყიდებთ მომავალ წელსაც საცხოვრებელ სახლს.